რეჟისორი, რომელსაც საქართველოს ყველა დიდ თეატრში უმუშავია და ქვეყნის ყველა თეატრალური პრემია მიუღია, მასთან თანამშრომლობა კი ყველა მსახიობის ოცნებაა. უახლოეს მომავალში თემურ ჩხეიძეს სახელოსნო გაიხსნება, მანამდე კი ცნობილი რეჟისორი 70 წლის იუბილეს აღნიშნავს. არ ვიცი რა უნდა თქვა და რა უნდა გითხრა. ვერაფერ ახალს ვერ ვიტყვი. მოხედვა ვერ მოასწარი, ისე გავიდა დრო. საცემართლე გითხრათ, მეგონა რომ ამ დროში მეც მოვასწრებთ. 70-ე დაბადების დღეს თემურ ჩხეიძე იუბილარებისთვის ჩვეულ განწყობაზეა. მილოცვებისგან გახარებული და ოდნავ სევდიანი. მათი უმრავლესობისგან განსხვავებით კი მისი სინანული მხოლოდ საკუთარ თავს უკავშირდება და არა დანარჩენ სამყაროს, არა ბედისწერას. ჯერ ნახეთ, რამდენ ვერც ჩამოვთვლი იმდენ კარგ მსახიობთან ვიმუშავე ცხოვრების მანძილს. ოჯახში გამემართლა, რომ კონკრეტულად იმათი შვილი ვარ, ვისიც ვარ. რა ვქნა, ზედმეტ ნათქვამით ვარ გამომევა შვილებში გამემართლა მეუღლეში და ასე შემდეგ. ამ მხრივ საწუწუნო არაფერი არ მაქვს. თემურ ჩხეიძემ თავისი საეტაპო სპექტაკლები ადრეულ ასაკშივე დადგა. მაგალითად, გუშინდელნის დამდგმელი რეჟისორი ჯერ მხოლოდ 27 წლის იყო. მე რაც ვიყავი 17-დან 20 წლამდე, დაახლოებით ისაა. თემურ ჩხეიძის იუბილე მისი ერთ-ერთი ყველაზე ხანდაზმული სპექტაკლით აღინიშნა. არტხელოვნება უკვე 14 წელია მარჯანიშვილის რეპერტუარშია. ჩხეიძე ისეთი დგას სპექტაკლს, რომ ძალიან სულ გინდოდეს, რომ დაანგრევი სპექტაკლი ვერ ანგრევა. მე ვიცი, ჩემ ცხოვრებაში რა მოახდინა მაგაცმა და გადაატრიალა ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში. ჩხეიძესთან პირველი სპექტაკლი ეს იყო მარადიქმარი დოსტოევსკის. ჩემში ისეთი რაღაც მოხდა, რომ მაშინ ვიძენი და მაშინ მივხვდი, რომ ეს პროფესია მიყვარს და უნდა ვიყო ამ პროფესიაში. მიხელოვანის მასწავლე უნდა ამას თავისი აქვს. არის ამ ბაზარს ხარ მიხელოვანის არის. ავანგარდისტებს და ისე ფორმების არა აქვს. გზნობათა ბუნება უყვარს და აინტერესებს. ესთეტიკა თვითონ გამოხატვის საშუალება ესეთი უფრო აინტერესებს. გზნობათა ბუნება თემურ ჩხეიძეს აინტერესებს არა მხოლოდ მისი სპექტაკლების გმირებში. კოლეგებისგან განსხვავებით, სულის ანატომიას ის საკუთარ არტისტებში სწავლობს და უფრთხილდება. ის პროფესიის ყველაზე დიდ დუნებას უძლებს და ნახევარი საუკუნეა მსახიობის თეატრს ქმნის. თემურის თეატრი ეს არის ჩემი აზრით კლასიკა. შენ მუშაობ, ჩართული ხარ, თემუზი კარნახობს, შენ მაინც აგრძელებ მუშაობ და გონია რომ როლი შენ გააკეთე. ნუ ახლა ეს სპექტაკლები როგორც იყო გუშინდელი, როგორც იყო სამანიშვილის ნაცვალი, რა თქმა უნდა, რობიკოსთან ერთად, ხო? ეს იყო სასწაული სპექტაკლები, ეს იყო იმ რანგის, რაც იყო კავკასიური სასწავლებლებს სხვა ჩვენთვის თეატრში და მოქროს ხანაში მიდიოდა რეპერტუარში და სპექტაკლები ისევე იჯდა გუშინდელი და ისევე იყო სამანიშვილის ნაცვალი. ახლა კიდე მარჯანიშვილის თეატრში რამდენი და რა ვიცი. თემურ ჩხეიძეს მიღებული აქვს საქართველოში არსებული თითქმის ყველა თეატრალური პრემია. მან იმუშავა ქვეყნის ყველა დიდ თეატრში და უცხოეთის ძალიან დიდ და ცნობილ სცენებზე. ის წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა სანქტ-პეტერბურგის დიდ დრამატულ თეატრს, საიდანაც სამშობლოში საბოლოოდ ახლახან დაბრუნდა. როდესაც დრომ ძალიან ბევრი რამ გამოცვალა, მოხდა ფასეულობათა გადაფასება. ეს ფასეულობა, რასაც ქვია თემურ ჩხეიძე, დარჩა. ამიტომ მიმაჩნია, რომ რაღაც განუზომელია ამ ადამიანის არსებობა და მისი შემოქმედების არსებობა. თქონდა თემურის 70 წელი შეუსრულდა, მე ცოტა უფროსი ვარ მასზე რაღაც 10 წლით და რაღაც ასე, მაგრამ ალბათ თემური ისევ თავის ხელოვნებას, თავის ნიშს და თავის რაღაც გენიას, რომელიც მას აქვს, იმას ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენზე გადააფრთხებს. თემურ ჩხეიძესთან მუშაობაზე ოცნებობს ყველა თაობის მსახიობი. თავად რეჟისორს კი განსაკუთრებულ სიამოვნებას დამწყებ არტისტებთან ურთიერთობა ანიჭებს. ის პედაგოგიური მოღვაწეობით არის დაკავებული. ამას უკავშირდება კულტურის სამინისტროს საიუბილეო საჩუქარით. დღეს საღამოს ცნობილი გახდა, რომ 2014 წელს თემურ ჩხეიძის სახელოსნო გაიხსნება. კულტურის მინისტრის მოადგილემ გადაწყვეტილება მას შემდეგ გაახმიანა, რაც იუბილარ რეჟისორს ხელოვნების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ხელოვნების ქურუმის პრემია გადასცა.